დღე გრძელდება. თეატრთან თუ მოსაცდელში კვლავ უამრავი კონკურსანტია. ყველა მათგანს რაღაც განსაკუთრებული მიზეზი აქვს აქ მოსვლის და მათ შორის არის რენელი ხურცილავაც. ნიჭიერში მონაწილეობის მიღება ტოტო კუდუნიოს სიყვარულმა გადააწყვეტინა. მე ვარ რენელი ხურცილავა, აბაშის რაიონიდან სოფელი ზანათი. რა პროფესიის ხართ? არა, თვითნასწავლი ესე. თვითნასწავლი? ღედილ ხანდის ხან ღედილ. თვითნასწავლი მომღერალი. ბავშვობიდან მიყვარს და ტოტო კუდუნიოს სიმღერებიც. ზულტი მენობა ეს არ არის? თუ არა? ო, ისეთი ფანი მაქვს ტოტო კუდუნიას, რომ პლაკატები მაქვს სახლში გაკრული. ეს კაცი მართლაც მინდა რომ გავიცნო. კიდე ერთხელ თუ ჩამოვიდა საქართველოში, ამ შანსს ხელიდან არ გავუშვებ. ახლაც უნდა შევასრულო ტოტო კუდუნიას სიმღერა. წარმატებებს გისურვებთ. აბა ხო. გამარჯობა, გაგვეცანით თუ შეიძლება თქვენი რენო ხურცილავა. ეს ადამიანი საფრანგეთში დაბადებული იყო, ამის სახელი დაიწერებოდა ლათინური ასოებით რენაულტი. რა უნდა გააკეთოთ? ტოტო კუდუნია შევასრულებ ახლა, მაგრამ ტექსტი გამავიწყო, მაგრამ რაღაც. არაფერია, კარგად იტალიურად არის? ხო, იტალიურად. არა უშავს, ვერ მიხვდებით, დაიწყეთ. რა ტექსტი? Lasciatemi cantare con la chitarra in mano, solo che italiano, italiano vero. რენე. რა შენი რა სიმღერა? ინგლისური სიმღერა თუ იცი? დავიწყდა კიდე ტექსტები ცოდე რა. მაგალითად რა იცოდი რა ინგლისური რა იცოდი? I just gonna feel like არ კაცია, არ კაცია, შემოვარდა ახალი სიმღერით. საგაშუმაშლაი კომიცუმადე. რატა ეხლა დავავიწყდები ცოდე. ისეთი ინგლისური სიმღერა რომ სუბტიტრებსაც რო ვერ მიადებ. არ იყო ცუდი მე ვიცოდი. აკაპელაზე ტოტო სიმღერა. რამე რუსულების უნდა. რობი უილიამსის სიმღერა უცებ. რენე რო დაგიძახო შემოკლებით ხო შეიძლება რენელი კი მაგრამ რენე. ესე ლათინოამერიკული რო შეგესრულებინა რამე მაინც ხარს დაგვიჭერდი. ლათინოამერიკული რატომ? იცი რო კაი სიმღერები აქვს ლათინოამერიკელებს. შაკირა გინდა და? ესეთი რა. ბატონო რენელი, შესაძლებლობა გაქვთ, ხმა გაქვთ, სმენაც გაქვთ, სწორად მღერით. უბრალოდ უფრო მომზადებული უნდა მოსულიყავით, რომ შთაბეჭდილება მოგეხდინა. იცი რა, თვითნასწავლი ვარ და რაღაცა პრობლემები ქონდა რა. პრობლემები ქონდა. რენე არაფერი არ გამოაქვს აქ. ბატონ ტოტოს როგორ ჩავხედავთ თვალებში, მერე ნახოთ. თქვით არები, აბა. მოდი პირდაპირ გადაწყვეტილებაზე მე არა ვთქვი. მეც ვამბობ არა. სამწუხაროდ არა. სამი არა. სამი არა. რა პრობლემებზე საუბრობდით? არ რომ მომემზადა რაცა იგი ხმა კი მაქვს, მაგრამ არ იცი. კუტუნიოს სიმღერამ არ გაამართლა. იმედი ვიქონიოთ, რომ რენელი პრობლემებს მოაგვარებს და უფრო მომზადებული დაბრუნდება.